სტუმარი გახლავთ საქართველოს პატრიოტთა ალიანსის ერთ-ერთი ლიდერი ნანა დევდარიანი. მოგესალმებით ქალბატონ ნანა, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. ქალბატონ ნანა, პირველ რიგში აი ამ მოლაპარაკებების მაგიდაზე მინდა კითხოთ და იმ მოთხოვნაზე, რომელიც უწევად აქვს საქართველოს პატრიოტთა ალიანსს. დღეს ქალბატონმა ირმამ კიდევ ერთხელ დააფიქსირა თქვენი პოლიტიკური გუნდის მოთხოვნა, რომ უნდა ჩატარდეს განმეორებითი არჩევნები. მემორანდუმის მოწერაზე იყო, ხელის მოწერაზე იყო საუბარი, რომ აუცილებლად ჩაინიშნება ეს არჩევნები. აი, გვითხარით თქვენი შეფასება მოთხოვნებთან დაკავშირებით და მოლაპარაკებების მაგიდასთან დაკავშირებით. ჩვენს მაყურებელს და მსმენელს, ახლა ერთ-ერთი ლიდერი ცოტა ხმამაღლაა ნათქვამი, ამ პარტიას ყავს ორი მკაფიო ლიდერი, ეს არის დავით არხანმოურავი და ირმა ინაშვილი. ყველა დანარჩენი მინდა გითხრათ, რომ აი შესაშური ერთსულოვნებით დგას ამ საკითხებში, რაზეც თქვენ საუბრობთ. მარტო ის რა დღეს, რომ 132-ვე კანდიდატმა ყოველგვარი ყოყმანის გარეშე დაწერა განცხადება იმის შესახებ, რომ არ უნდათ გაყალბებული არჩევნების შედეგად არჩეულ პარლამენტში შესვლა. რაც ხომ არ გააკეთა თქვენ? არავინ ხომ არ გააკეთა. ამიტომ ეს ბადებს ესეთ უსიამოვნო შეგრძნებას, რომ მიმდინარეობს დიალოგი, სიტყვიერად ნათქვამია, რომ არ შევალთ პარლამენტში, თანაც ზოგიერთი ისეთი პოლიტიკოსი აკეთებს ამ განცხადებას პრინციპულად, რომელიც ისედაც ვერ შედის და სად არ შედის, როცა ვერ შედის. და სიტყვიერად კი კეთდება ეს განცხადებები, მაგრამ რეალურად არანაირი სხვა, ასე ვთქვათ, ლეგიტიმური სახე ამას არ მისცემია. ახლა პოლიტიკურ სპექტში ხშირად ხდება ისეთი უცნაური ამბები, გადახტომა, გადმოხტომა, ერთი პარტიიდან მეორე პარტიაში გადასვლა, მოგებული არჩევნების შემდეგ მოგებულის მხარეზე დადგომა, ეს იმდენჯერ გვაქვს, ნანახი, არაფერი უცნაური არ არის, მაგრამ მე მინდა გამოეხმაურო პაატა ზაქარიაშვილს იმის შესახებ, რომ კობახიძეს წარმოდგენა არ აქვს პოლიტიკაზე. იცით რა არის, ზოგიერთ შემთხვევით, ასე ვთქვათ, წამყვან პოზიციებზე დამდგარ თავისთავად რო პოლიტიკოსად მიიჩნევ, იმ ადამიანებს გონიათ ხოლმე, რომ იურისპრუდენციის ნორმებით შეიძლება მიუდგე ყველა პოლიტიკურ პროცესს. და ეს ასე არ არის. მხოლოდ იურიდიული საფუძველი, მხოლოდ კანონები, კონსტიტუცია არ განსაზღვრავს პოლიტიკას და რატო. დაუშვათ და იურიდიულად სრულად ფილიგრანულად და გამართულად იმუშავეს, ხო? და შევიდა 91 ოცნების დეპუტატი და ცნო პარლამენტის უფლებამოსილება. ამის პოლიტიკური შედეგი არის ის, რომ ეს არის სრულად ერთპარტიული პარლამენტი და აქ უკვე იურიდიულად დავას აზრი არ აქვს, იმიტომ რომ ერთპარტიული პარლამენტი, ჩვენ უკვე 30 წელიწადია ვატარებთ მრავალპარტიულ არჩევნებს, მაშინ რა საჭირო იყო არჩევნების ჩატარება, იქნებოდა ერთი პარტია. უკვე შედეგი პოლიტიკური დამდგარია, ლეგიტიმურობა ნულის დონეზე ეცემა. და მე იურიდიულად იდავე ბაშეჩკის თუნდაც სწორად მიხვიდე ყველა ნორმით, დიახ, გამომდინარე შენი გაგორებული ფალავანი, აი ეს შედეგი დგება და ხა, როცა წამყვან პოლიტიკურ თანამდებობაზე მყოფ ადამიანებს ეს არ ესმით, ან არ უნდათ რომ გაიგონ, ეს უკვე პოლიტიკური დიაგნოზი. აი ეს არის მთლიანობაში, გამიგეთ, შეიძლება იდაო დაუშვათ საკონსტიტუციო სასამართლოში და ასაბუთო, რომ არა ჩემი პოზიციაა, სწორი, არა მოწინააღმდეგე არის მტყუარი. მაგრამ ამას აზრი ეკარგება და ელფერს კარგავს სრულად იმ ფონზე, რომ რჩები ერთ პარტიულ პარლამენტში. აი ეს არის მთავარი. დიახ, აი ეს არის საინტერესო, ქართული ოცნება დღეს ხომ ამ ფორმითა ძალიან არასახარბიელო მდგომარეობაშია და მდგომარეობაში და პოზიციაშია. მათ აი ამ არასახარბიელო პოზიციიდან გამომდინარე მოუწევთ დათმობაზე წასვლა, მოუწევთ რომ კომპრომისი იპოვონ ამ პოლიტიკურ ძალებთან ერთად, რომლის მთავარი მოთხოვნა არის რომ განმეორებითი არჩევნები ჩატარდეს, თუ ისეთ ხიბლშია ჩავარდნილი ქართული ოცნება, რომ სულ ერთია ერთპარტიული პარლამენტით იქნება წარმოდგენილი, ვინმეს უფლებამოსილებას არ შეუწყვეტს, თუ სხვადასხვა ტიპის განცხადებებს გააკეთებს. აი ამ ორი ფორმიდან რომელ ფორმაშია ჩამჯდარი დღეს დღევანდელი ხელისუფლება? გამოვყავით ხალხე პატრიოტთა ალიანსი რიგი მიზეზების გამო, ჯერ პირველს და მთავარს ვეთქო. ყურადღებით უნდა უსმინოთ პოლიტიკოსების განცხადებებს. ისინი თავად ამბობენ ხოლმე იმას, რაც შეიძლება არც უნდათ რომ თქვან, მაგრამ წამოწდებათ ხოლმე.
ეხლა უკვე მერამდენე განცხადება ისმის ქართული უცნებიდან, რომ ჩვენ ვიცით, რომ ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლები ყველა შეიძლება არა, მაგრამ აპირებენ შე. იგი მიდის, მოდით ესე პირდაპირ თქვათ, ამაში არაფერი კრინობითი არ არის, ამას უწოდებენ ჩვეულებრივი პოლიტოლოგების ენაზე პოლიტიკურ ვაჭრობას. და ასეთი ვაჭრობა ჩვეულებრივი ამბავია არა მარტო საქართველოში, არამედ იგივე გერმანიაში, რომელშიც არც ერთ პარტიას არ აქვს როგორც წესი უმრავლესობა და იძულებული ხდებიან შექმნან კოალიციური მთავრობა. აი ხო დაუკვირდით, პატრიოტთა ალიანსმა თავიდანვე განაცხადა, რომ არანაირად, არანაირი ფორმით არ ითანამშრომლებს პოლიტიკურ თანამშრომლობაზე ელაპარაკი ნაციონალურ მოძრაობასთან და მის განაყოფებთან. ეს არის წითელი ზოლი პატრიოტთა ალიანსისთვის. ეხლა ნახოთ, რასაც ხადებდა ქართული ოცნების ლიდერშიპი. ისინი ამბობდნენ, რომ ჩვენ პატრიოტთა ალიანსთან არ ვითანამშრომლებთ, ანუ არ გამორიცხავდნენ ეგითა ფრთასთან თანამშრომლობას. ახლა გავიხსენოთ რამდენიმე თვის განმავლობაში ჯიუტად გამეორებული, რომ გადარჩენა არის კოალიციურ მთავრობაში. ესე იგი, რა გამოდის? გამოდის ის, რასაც ჩვენ უკვე ორი თვეა და მეტია ეთერებიდან, ყველა სხვადასხვა ეთერიდან ვლაპარაკობთ, რომ მიდიოდა იმ თავითვე გარიგება ნაციონალებსა და ქართულ ოცნებას შორის. ნაციონალებისგან მოთხოვნა, რომ დამიწერე მეორე ადგილი, ან თუ დაუწერ მეორე ადგილს, მე გეტყვის, რომ დამიწერე პირველი, იმიტომ რომ სინამდვილეში პირველი მეკუთვნის, ხო? და ეხლა მთელი ოპოზიციის ხარჯზე სწორედ ამას ამბობთ, ჩვენა ვართ პირველ ადგილზე, ანუ პირიქით, ჩვენ შევქმნით თქვენთან ერთად რამე რო იყოს კოალიციურ მთავრობას. ანუ აი ეს გარიგება ჯერ თავისთავად უკვე მახინჯი, იმიტომ რომ მოხდა სხვა პარტიების ხარჯზე და პირდაპირ გეტყვით პირველ რიგში პატრიოტთა ალიანსის ხარჯზე, იმიტომ რომ ყველაზე დიდი მხარდაჭერა ჰქონდა პატრიოტთა ალიანსს. ეხლა აი ამ პირველ მეორე კიდე ჩვენ ვნახულობთ 458000 დაკარგულ ხმას, ესეც არის კალმორ გოლში მიდის საუბარი. დიახ, ამიტომ ყველაზე მეტად დაზარალებულია პატრიოტთა ალიანსი. მიუხედავად ამისა, პატრიოტთა ალიანსი არ იქცევა ანტისახელმწიფოებრივად, არ იქცევა საკუთარი პრინციპების საწინააღმდეგოდ და არასოდეს არ არღვევს ხალხისთვის მისემულ პირობას, ხო? ეს ძალიან საინტერესო პროცესია. ეხლა მე რაც თქვი ქართულ ოცნებაზე, რომ დარჩებიან ერთპარტიულ პარლამენტში და ეს პოლიტიკური დიაგნოზია, თქო, ხო? იგივე ეხება იმ ოპოზიციის იმ წარმომადგენლებს, რომლებიც დღეს აცხადებენ სიტყვირად, რომ არ შევალთო და ერთჩვენიერ დღეს შეიძლება შევიდნენ ამ პარლამენტში. ესეც მათთვის არის პოლიტიკური დიაგნოზი. ისეთ რა არის, ყველაზე ხშირად შეცდომას უშვებენ ხოლმე არამარტო ჟურნალისტები, თვითონ პოლიტიკოსებიც, როცა პოლიტიკურ ლანდშაფტს უყურებენ როგორც ფოტოგრაფიას. და ეს არ არის ფოტოგრაფია, ეს არის მიმდინარე ვიდეო რიგი. ეს უცვლელი და ეს დაფიქსირებული და სტატიკური არასოდეს არ არის. ამდენად ჩვენ ახლა გავდივართ იმ პერიოდს, როდესაც ყველა პოლიტიკური ძალა თავის ფასს თვითონ გამოაჩენს. ანუ რა ღირს იგი? ეხლა ფულით დეპუტატებიც უყიდიათ, ფრაქციებიც უყიდიათ, ყოფილა ასეთი პრაქტიკა და არამარტო ჩვენ ქვეყანაში, ჩვენთანაც შეხოს. ხო და რას ვიზამთ? ყველა თავისთავად საკუთარი თავის რუსტრირებას მოახდენს და ყველა დაანახებს ამომრჩეულ სინამდვილეში რა არის მათებას. აი გაყალბებული არჩევნების პირობებში თუ კი ქართულ ოცნებასთან რომელიმე პოლიტიკური ძალა აღმოჩნდება საქართველოს პარლამენტში და გარკვეულ ლეგიტიმაციას შეიძენს მეათე მოწვევის პარლამენტი, ეს პირდაპირ ნიშნავს აი მათ შორის ქართული ოცნების და მათ შორის იმ პოლიტიკური გუნდების დასასრულსაც, რომლებიც შესაძლოა აღმოჩნდნენ საქართველოს პარლამენტში, პირდაპირ წავლენ პოლიტიკური ცხოვრების დასასრულისაკენ. ისეთ როგორ ესეც არ არის ასე, რომ აი გარდაიცვალა პოლიტიკური პარტია. ჩვენთან პოლიტიკური პარტიების დასახელებები კვდება ხოლმე, თორემ ის ადამიანები მშვენივრად ან ქმნიან რაღაც ახალ წარმონაქმს, ან გადადიან არსებული გამარჯვებული ძალის რიგებში და ეს არის აი ისეთ როგორ. მაგრამ მაინც მხარდაჭერა მაინც არ აქვს, ხო, ქალბატონ ნანა? არა, მხარდაჭერა როგორ იცით, ეხლა პოლიტიკოსებს აქვთ ერთი ჩვევა, ისინი ძალიან კარგად გრძნობენ სიმძიმის ცენტრს. და ყოველთვის მიილტვიან ამ სიმძიმის ცენტრისკენ, რომ თუ თვითონ არ აქვთ ხარდაჭერა, აღმოჩნდნენ იმის გვერდით, ვისაც რეალურად ხარდაჭერა აქვს. მაგრამ ახლა დაუკვირდეთ რა ხდება. ქართული ოცნების მიღებული ხმები სრულიად არაადეკვატურია მესამე ვადის არჩევნებისთვის. ჯერ მარტო ამიტომ. მერე მოდით გავიხსენოთ 2003 წლის ეგრეთ წოდებული გაყალბებული არჩევნები. იქ ამბობდნენ, რომ 21%-საც ვერ მიიღებდაო მართველი პარტია, ანუ შევარდნაძეს საარჩევნო ბლოკი.
შემდეგ რამდენიმე თვეში ბოკერემ გამოაცხადა, რომ ჩვენ 30% ვისედა ჯიბეში გვაქვს, იმიტომ რომ მართველი პარტია ვართო და ახლა იმ მართველ პარტიაში ყველა ობოლი იყო, არავის ნათესავი არ ყავდა, არავის მხარდამჭერი არ ყავდა თუ როგორ. ანუ ციფრები მუდმივად ხდება მანიპულირების საგანი. ჯერ ხო ჩამკეტ მექანიზმზე იყო ლაპარაკი, რომ ძალა, რომელიც 40%-ზე ნაკლებს მიიღებს, ის ვერ შექმნის, ვერ დააკომპლექტებს მთავრობას და ასე შემდეგ. ეხლა ეს არაადეკვატური 27%, რომლის მიმღებებს 4-5000 კაცის გამოყვანაც კი სრული მობილიზაციის პირობებში არ შეუძლიათ. მე ახლა კი არ ვაკრიტიკებ ვინმეს, მე ვცდილობ ანალიზი გავუკეთო იმას, რაც ხდება ჩვენს გარშემო. ამიტომ თუ მოხდება ასეთი ვიწრო პარტიული გარიგება, ამას ხალხი ძალიან კარგად დაინახავს და პოლიტიკური ცხოვრება დღეს არ მთავრდება. არც 2020 წლის არჩევნებით, არც კოალიციური მთავრობის შექმნით, არც იმით ბოლოს და ბოლოს დაინიშნება თუ არა. მე გარწმუნებ, ყველა შემთხვევაში დაინიშნება არჩევნები, ეს არის უბრალოდ დროის საკითხი. შეიკრიბება პარლამენტი და აღმოჩნდება სრულ კოლაფსში. აი, შესაძლოა ზაქარიაშვილმა ილაპარაკა იმის შესახებ, რომ როცა ევროპულმა საქართველომ მისცა ხმა საკონსტიტუციო ცვლილებებს, დასცინეს. და თუ ეს დამოკიდებულება გაგრძელდება და ჩვენა ვართ და ჩვენი ნაბადი და რასაც გვინდა იმას ვაკეთებთ, ხო ამასაც ხო ხალხი ხედავს. ყველა პარტიას ყავს თავისი მხარდამჭერები, ზოგს მეტი, ზოგს ნაკლები, მაგრამ რაც არ უნდა მცირე მხარდაჭერა ქონდეს რომელიმე პარტიას, მისი ამომრჩევლისთვის ეს არის პირდაპირ შეურაცხყოფა, მისი ღირსების შელახვა, ხო? ეხლა რაც შეეხება იმას, ვინ არის პასუხისგებელი ვითარებაზე და საზოგადოდ ყოველთვის ითქმევა ხოლმე, რომ პასუხისგებელია ხელისუფლება, იმიტომ რომ გადაწყვეტილებებს ისიღებს, ის მართავს პროცესებს და ასე შემდეგ, მაგრამ არავის არ შეუმცირებია ამ პროცესებში ნებისმიერი ოპოზიციური ძალის პასუხისგებლობაც. ის შეიძლება არ იყოს მთავარი პასუხისგებელი, მაგრამ პასუხისგებელია ისევე როგორც თავის დროზე სააკაშვილმა და ნაციონალურმა მოძრაობამ, როდესაც სახელმწიფო გადატრიალება მოაწყვეს, მთელი პასუხისგებლობა მოდის მათზე და არა შევარდნაძეზე, რომელმაც მიიღო გადაწყვეტილება და გადადგა. ამიტომ ყველა თავის პასუხისგებლობა აქვს ამ პროცესში, ზოგს მეტი, ზოგს ნაკლები, მაგრამ ისე რომ მარტო ხელისუფლება აგებს პასუხს, ასე არ არის. ამ ოპოზიციის პასუხისმგებლობის ერთ-ერთი მთავარი წერტილი არის ის, რომ საკუთარ ხას, რომ განმეორებითი არჩევნების მოთხოვნა აქვს მას, არ უნდა გადაუხიოს. ეს ამაში გამოიხატება ერთ-ერთი მიმართულებით ამ პოლიტიკური ჯგუფების პასუხისმგებლობა. თუმცა ეს საკმაოდ რთული პოლიტიკური პროცესია და ასეთი ხისტი მიდგომა მაშინ ნიშნავს, რომ საერთოდ არ უნდა შეხვდნენ და მოლაპარაკება არ უნდა აწარმოონ. ანუ შენ უნდა გქონდეს გარკვეული რეზერვი. უკან დახევის, კომპრომისის, რაღაცის მეტის მოთხოვნის. შეიძლება შეიცვალოს კონფიგურაცია და სრულიად არაორდინალური გადაწყვეტილება იქნას მიღებული. თეორიულად ვამბობ ახლა. აი მაგალითად შეთანხმდნენ იმაზე, რომ არსებული პარლამენტი აგრძელებს რამდენიმე თვითუფლებამოსილებას, ამის პრეცედენტი იყო უკვე, იგივე 2003-2004 წლებში, როდესაც მაჟორიტარული არჩევნები არ გააუქმეს, პროპორციული გააუქმეს არაქვემდებარე სასამართლოში. და დადგა საკითხი, რომ პროპორციული თხოვნა აირჩეს ხალხი, ხო არ შეურევენ ძველ და ახალ პარლამენტს. ამიტომ გაუგრძელეს რამდენიმე თვით ვადა 2003 წლამდე მოქმედ პარლამენტს, იმ მოწვევას, და მერე მარტში რო ჩატარდა არჩევნები, პარლამენტის შემადგენლობა შეიცვალა. თეორიულად არსებობს ასეთი შანსი, შეთანხმდნენ იმაზე, რომ ახლა არა, მაგრამ ან 6 თვეში, ან მემორანდუმს გულისხმობს, ან შემოდგომაზე, როდესაც ისედაც უნდა ჩატარდეს ადგილობრივი არჩევნები, ორივე არჩევნები დაემთხოს ერთმანეთს, მანამდე კი გააგრძელოს უფლებამოსილება მოქმედმა პარლამენტმა. არის სხვა ფორმულებიც კიდე, ხო, ყველას ჩამოვთვლით, მაგრამ მოლაპარაკება არნიშნავს, რომ მე ხისტად მდგავარ ჩემს პრინციპზე, რომ არ ვაღიერებ ამ არჩევნების შედეგებს, მაგრამ რა ფორმით შეიძლება ამ კრიზისიდან გამოვიდეთ, ეს არის მსჯელობის საგანი. კი ბატონო, მაყურებელს მოუსმინოთ, რომელიც გველოდება, მოგესალმებით, გისმენთ პირდაპირ ეთერში, ბრძანდებით. მოგესალმებით. აი რასაც უყურებთ ახლა ხალხი, მოსახლეობა, ხო? აი უკვე ამდენი მოძალადეებისგან რა მდგომარეობაშია ხალხი? ხალხმა იხარჯება მილიონობით შავი ფული, ბიუჯეტის ფული ამ არჩევნებზე. ხალხი არის გაუსაძლის მდგომარეობაში. არ იქა გაგვიყავდეს და მიამდენი მეკუთროდა და მიიმდენი მეკუთროდა. რომელი ხალხი გველაპარაკება ამას? ბურჯანაზე არის, ხო, 2008 წელში არჩევნები რო გაუპრავა მიშას, ეხლაც მაღაზე მუშაობს, როგორც მორალიზმი
მეობა ამ ქვეყანაში აღარ არის. მარტო არჩევნები სიხდება, რომ მისი უდიდებულესობაა ქართველიერი და არჩევნები რომ დამთავრდება, მერე უკვე გაყიდულები არიან. Ну, აღარ შეიძლება უკვე ამისი მოთმენა. ამდენი მილიონები თუ აქვთ შავი ფული და ბიუჯეტის ფული, რაღაცა არის ამ ხალხს მოახმარონ. რამდენი ხმას მიიღეთ, შევიდნენ იმ პარლამენტში, გერკი ციხეში მოვიაზრებ მე მაგ ხალხს და არა პარლამენტში. გასაგებია, მადლობა. მადლობა ზარისას ამ შემთხვევაში ნაციონალურ მოძრაობაზე იყო, როგორც მივხვდი, უფრო აქცენტი გაკეთებული. ქალბატონ ანა, არა, ნუ დავტოვებთ ახლა უპასუხო. ამ გაღიზიანებას და ამ გაბრაზებას აქვს სრულიად ლეგიტიმური საფუძველი. იმიტომ რომ ხალხის ცხოვრება აბსოლუტურად მოწყვეტილია აი ამ პოლიტიკურ კინკლავობას, რომელიც წლების განმავლობაში 8 წელიწადზე მეტია მიმდინარეობს ქართულ ოცნებასა და ნაციონალურ მოძრაობას შორის და არიან კარგი სპარინგ პარტნიორები, რომლებიც უნდა გავიდნენ არენაზე და იჩხუბონ ერთმანეთს, დააყარონ მუშტები, გამოვლენ მერე და ერთად დალევენ ჩაის და იმღერებენ ვინ შეზა ცუდი რამე თქოს, გული გაუკოს დანამო. მე მესმის ეს გაღიზიანება. ისევე როგორც მესმის, რომ გაბანკროტებული პოლიტიკური ძალები არ უნდა აძლევდნენ თავს იმის უფლებას, რასაც აძლევენ, მაგრამ ახლა ქართული ოცნების წყალობით შეიქმნა ის ვითარება, ნოყიერი ნიადაგი, რომელსაც შეიძლება რაღაცა პოლიტიკურ გამორჩენაზე იფიქრონ პოლიტიკოსებმა და პოლიტიკურმა პარტიებმა. ამიტომ მე ვფიქრობ, ამ პროცესს ჩვენ უნდა მიუყვეთ, მით უმეტეს რომ არიან ჩვენი საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლები, ჩართულები ევროკავშირის საელჩო, შეერთებული შტატების საელჩო. ეს ყოველთვის კარგია, იმიტომ რომ სხვა სახელმწიფოს ელჩების თანდასწრებით ჩვენი ზოგიერთი პოლიტიკოსი სრულიად უტიფარი ვერ აძლევს ხოლმე თავს იმდენის უფლებას, რამდენსაც მისცემს ერთ-ერთზე ლაპარაკის დროს. ამიტომ ჩვენ ამ პროცესს უნდა მიუყვეთ. საუბედუროთ, გული უნდა დავწყვიტოთ ჩვენს მსმენელს, რომელსაც გონია, რომ თუ პარტიები არჩევნებში ფულს არ დახარჯავენ, ხალხს დაახარჯავენ, არ იქნება ეს. ერთადერთი პარტია, რომელიც მთელი ამ კორონავირუსის პანდემიის დაწყებიდან რეალურად ეხმარებოდა ადამიანებს და არ კითხულობდა მათ პოლიტიკურ შეხედულებას, უბრალოდ ადამიანები რო იყო დარჩენილი საკვების გარეშე და მედიკამენტების გარეშე ეხმარებოდა, ეს იყო პატრიოტთა ალიანსი. შეგახსენებთ, რომ როდესაც პანდემია დაიწყო, დაახლოებით ერთი თვის თუ თვენახევრის შემდეგ ქართულმა ოცნებამ უცებ გაიხსენა, რომ არის ასეთი გაჭირვებული ხალხი და მოდითო ჩვენი ხელფასის ნაწილი გადავრიცხოთ მათ დასახმარებლად. ამაზე ერთმა ინაშვილმა მოთხრა, ეხლა გაგახსენოთ, მე რაც შემოვედი პარლამენტში, ჩემი ხელფასის ნახევარი ირიცხება საქველმოქმედო ფონდშიო და მეორეც პარტია, რომელსაც ლიდერი ყავს. ქართული ოცნების პარლამენტის წევრებს სხვა შორის ჩვენმა ფონდმა ბევრჯერ თხოვა დახმარება, ზუსტად წინა წლებში არ გულისხმობ ამ კონკრეტულ წელს, რომ რაღაც კონკრეტული შემოწირულობები ყოფილიყო მათი ხელფასიდანაც, მაგრამ უარი მივიღეთ მე როგორც ვიცი. კარგი, დავასრულებ მაშინ ამ თემას იმით, რომ ხელფასიდან ნაწილის გადარიცხვა კი, როცა შენი პარტიის მმართველი ძალის ლიდერი არის მილიარდერი, ალბათ რაღაცა თანხის მობილიზაცია პრობლემას არ წარმოადგენს. მაგრამ აქ პრობლემა სხვა რამ არის. ბიზინა ივანიშვილი მანამდეც იყო ქველმოქმედი და დღესაც თუ რამეს გაიღებს, ეს პირადად მის სახელთან არის დაკავშირებული და ეს განცხადება გააკეთეს, რომ აი ქართულმა ოცნებამ გაუწიოს დახმარება. საბოლოოდ ეს ყველაფერი ძალიან სასაცილო ფორმებს იღებს ხოლმე და არც ჩვენი მოსახლეობა ესეთი გამოუცდელი ამ პოლიტიკურ ბატალიებში, რომ ვერ მიხვდეს რა რას ნიშნავს. მაყურებელს მოუსმინოთ, კვლავ გველოდება პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით, გისმენთ. მოგესალმებით. ვარ პატრიოტა ალიანსის მხარდამჭერი, მაგრამ ერთი რამე ძალიან ხოთ გაითვალისწინოთ, რასაც მე გეტყვით. ყოველ დღე პატრიოტა ალიანსი გასცემს თავის იმაში, რა ქვია, შოუში გასცემს 5000 ლარს დაახლოებით. ვერ გავიგე უკაცრავად, ქალბატონო, თავიდან თქვით. აი ყოველ დღე პატრიოტა ალიანსი ხოლ რომ აქვს ბავშვების დაჯილდოება ღარიბი ოჯახებიდან, დიახ, გასცემს დაახლოებით 10000 ლარს. მე ამბობთ, რომ ხელფასებს ვრიცხავთ ამ გაჭირებული ბავშვების ანგარიშზეოდა. განა რამდენი ხელფასები გავს პარტიასაც აფინანსებს, ტელევიზიასაც ინახავს და საერთოდ ეს კი რამე მიყვეს. გასაგები.
გასაგებია, მადლობა ზარისათვის. სამთა, იმიტომ რომ ახლა ეს ციფრები ვინ მიაწოდა ჩვენს მაყურებელს, არ ვიცი, მე ამ პროექტში ჩართული ვიყავი და ყოველდღე 10000 ლარი წარმოუდგენელი თანხა. ყველაზე მაღალი მოგება იყო 2500, 2800 და ასე შემდეგ. ის გადაცემები, რასაც თქვენ ხედავთ, და უკვე ალბათ აღარ იქნება, იმიტომ რომ 9 ჯერ გამეორდა. ეს არის ადრე ჩაწერილი გადაცემები, სრულიად კონკრეტული ძალიან მცირე რაოდენობა იყო, უბრალოდ სხვადასხვა კომბინაციით ეს მშვენიერი თამაში, რომელიც ბავშვებს თავარი აქ რა იყო, წაგვეხალისებინა ბავშვებში ცოდნის მიღება, რომ ესწავლათ, მათ ცოდნის პოპულარიზაციისთვის გაკეთდა. ხლა რა შეეხება იმ დახმარებებს, საარჩევნო კამპანიის გახსნისთანავე ეს გადაცემა გაჩერდა და მიდის წინა სეზონის გამეორებები, რაც ჩვეულებრივი ამბავია ყველა ტელევიზიის ცხოვრებაში. ეხლა ისეთ დამიჭირეს, რომ კლავი მომჭეს, რატომ კარგი აგიგიაო, ესე იგი, გაჭირებულ ოჯახებს ეხმარებოდა პატრიოტთა ალიანსი და საქველმოქმედო ფონდი ობიექტივი. წლების განმავლობაში, ეხლა ეს ვითომ არ გაკეთებულა, გამოეკიდნენ ეხლა ამ, გავწმუნებთ მე საარჩევნო კანონმდებლობის დარღვევით რო ყოფილიყო ეს პროგრამა, პირველ რიგში მოგვადგებოდა ჩვენ აუდიტის სამსახური და ან დაგვაჯარიმებდა, ან რაღაც უფრო მძიმე სანქციას დაგვაკისრებდა. და ეხლა ნუ დაგვამუნათებთ იმაში, რატო დაეხმარეთ ვიღაცას. თქო, მე მთელი ჩემი ცხოვრება, რაც არ მაქვს დიდი შესაძლებლობები, მაგრამ თუ რამე შემძლე, ყოველთვის ვიღაცას ვეხმარები. და თქვენს ასევე გირჩევთ, რაიმე საშუალება, პურის ნატეხი თუ გაქვთ, ისიც შუაზე გაყავით და გაჭირვებულს მიეცით. ეს არის ყველაზე სწორი დამოკიდებულება. კი ბატონო, და ობიექტივის ფონდშიც არიან ადამიანები, რომლებიც 1 ლარს, 5 ლარს, 10 ლარს წირავენ. იკრიბება თვის ბოლოს გარკვეული თანხა და ამ თანხიდან გამომდინარე ვცდილობთ შემდგომ წლების განმავლობაში დავეხმაროთ ყველაზე გაჭირვებულ ოჯახებს და ათასობით ოჯახი არის იმ შედის იმ რიცხვში, რომელსაც დაეხმარა საქველმოქმედო ფონდი ობიექტივი. თამთა, აი ერთი რამე და გითხრათ, საბედნიეროდ საქართველოში არ ილევა ასეთი ადამიანები. მარტო ერთი კონკრეტული ადამიანია კასინჯიკაშვილი რო ავიღოთ, რომელსაც სულ არ აქვს არც მილიარდები და არც მაღალი შემოსავლები. პირადი ინიციატივით სოციალურ ქსელში მიმართავს, რომ ვისაც რა შეგეძლოთ, ეს ტანსაცმელი იქნება, პროდუქტი იქნება, ამას შეკრებს ხოლმე და უამრავი სხვა ჯგუფი ვიცი სოციალურ ქსელებში, ვინც თავის შესაძლებლობების ფარგლებში ამას აკეთებს. და კიდე ერთ ეშმაკობასაც გასწავლით, როდესაც ჩვენი საქსტატი ჩვენ სამომხმარებლო კალათას ითვლის, ითვლის ხოლმე არა საცალო ფასებით, არამედ საბითუმოთ. მაგრამ აი სწორედ საქველმოქმედო ფონდი ობიექტივი საბითუმო ბაზარზე იძენს ამ პროდუქტს, რაც გაცილებით უფრო იაფიჭდება, რომ რაც შეიძლება მეტ გაჭირვებულს დაეხმაროს. ამ საქმესაც აქვს თავისი საიდუმლოებები და ამიტომ ვერიდოთ ზერელე განცხადებებს, რატო ვინ ვიღაცას 10000 ლარს ურიგებს და ასე შემდეგ და მევაქციოთ ყურადღება საქმის შინაარს. კი ბატონო, და მთავარს იმას, რომ მოკლება ხდება ყველანაირი თანხის, რომ ამ ადამიანებს, გაჭირვებულ ადამიანებს დავეხმაროთ და თუნდაც იმ გადაცემებში სოციალურად დაუცველი ოჯახები იყვნენ, რომელთა კი ბატონო, რომელთა შორის არიან ოჯახები, სადაც პურიც კი არ აქვთ, რომ ყოველდღურად მიირთვან და ასეთი ოჯახები ჩვენ ნახეთ ჯადოსნურ ყუთში, როდესაც იყვნენ სტუმრად 6-სულიან ოჯახზე უფასო სასადილოში აძლევენ მაგალითად პურნახევარს, ამიტომ ამ ადამიანების ეს რაღაც აცილება და თითქოს არ დაнахო ამ პრობლემის ძალიან არასტორი საქციელია ნებისმიერ შემთხვევაში. ბევრი მაყურებელი გვიდეკავს, ქალბატონ ნანა, აი Skype-საც უპასუხოთ და შემდგომ უკვე პოლიტიკურ პროცესებზე გავაგრძელოთ საუბარი. მოგესალმებით, გისმენთ. დღეში დაბისან, მოგესალმებით, განსაკუთრებით ქალბატონ ნანას, ძალიან დიდი პატივისცემის სიყვარული და რა ვიცი, აი მინდა მოგეფეროთ ყველას, აი ესეთი ძალიან დიდი გულისხმიერის და მინდა დაგისვათ აი ესეთი შეკითხვა. თქვენი ამდენ რაღაცას აკეთებ პატრიოტთა ალიანს. მე ძალიან აი თავმოხრილი ვარ თქვენი პარტიის მომხრე, მაგრამ აი როგ ჩამოვიდა ჩვენი მამა მარშიელი და ამდენი სტიკერი დაიბეჭდა პუტინის და ივანიშვილის ფოტოები და გაიკრა თელი რუსთაველი. აი ეს ფული არ ჯობდა რომ მიეცათ იმ გაჭირვებულ ხალხს, არ ჯობდა რომ მოეყვარებინათ. თუ აი ესეთ ძალიან გულისტკივად ჩვენ ოპოზიციას, აი გაერთიანებულ ოპოზიციას, სადაც არის გაერთიანებული მილიარდერები, ჩვენ არა გვაქვს დათვლილი მაგითი შემოსავალი და რო დავთვალოთ, აი ეს რა ქვია,
დედაშვილს უკვე ზდის პარლამენტორად, მამაშვილს ზდის პარლამენტორად, უთმობენ აი ამ ადგილებს და დათვალონ ერთი თავისი თანხები, რა ვიცი, 8 მილიონზე თუ 8000 გამოგედავდნენ თქვენ რომ რუსეთიდან არისო შემოსული ეს თანხა და თავის სახელს რატო არ იცით? მადლობა, მადლობა ზარისათვის, უპასუხეთ თუ გსურთ და შემდგომ. Ну, ხო, პრაქტიკულად რაც თქვა, ყველაფერი სიმართლეა, ხო? დიახ. გარდა იმისა, რომ ხა სტიკერების ფული კერა გაცილებით მეტი აქვთ მათ, თუნდაც გაჭირვებული ზახმარება რეალობა ასეთი, ანუ გამოვაკიდებით სტიკერებს, სტიკერების დაკვრას ავალდებულებს დღევანდელი პანდემიის ვითარება, ახლა ის რომ ბიზინა ივანიშვილი და პუტინი ამოერჩიეს, ესეც მათი ასე ვთქვათ პოლიტიკური გზავნილია და ну раз ისე ვას. მაგრამ აი 8 მილიონის თემა, რომელიც ასე ვთქვათ საინფორმაციო ომის ფართოდ გავრცელებას აპირებდნენ და აქედან პოლიტიკური დივიდენდის მიღებას დამთავრდა, ჩაკვდა ისე, რომ ამას არაფერი არ მოუყვა, იმიტომ რომ ეს იყო ერთი პოლიტიკური პარტიის მხარდამჭერის და მისი ლიდერის უშუალო მეგობრის საკუთარ საიტზე ხელით შედგენილი ექსელის ცხრილი დადებული, მერე იქიდან ამავე პიროვნებამ საკუთარ საიტზე გამოქვეყნებული მასალის კომენტირება დაიწყო და ინტერვიუების მიცემა, მერე საიტაც ეს ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერმა ტელეარხებმა, მაგრამ ერთ კვირაში ჩაკვდა ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ამას არაფერი სიმართლესთან, სინამდვილესთან საერთო არ ქონდა. ამდენად ისეთ რა არის, მე პირადად მთელი ცხოვრება არასოდეს სხვის ჯიბეში ფული არ დამითვლი. ყოველთვის ზუსტად ვიცოდი მე რამდენი მაქვს შემოსავალი, რა შემიძლია გავწვდე ამ შემოსავლით და რა არის ის აუცილებელი, რაც მე უნდა გავაკეთო და რაშიც ხარჯი უნდა გავწიო. მაგრამ არიან ადამიანები, რომლებიც მუდმივად თავის ჯიბეში იმის თვალში ბეწვის და დირესე არ იყოს, თავის ჯიბეში კი არ იხედება, სხვის ჯიბეში უნდა დაინახოს ის, რაც იქ არ არის. აქედან არასოდეს არაფერი არ გამოვა ხოლმე. ეხლა თუ მოუბრუნდებით ამ პოლიტიკურ პროცესს, ეხლა მაიკ პომპეო არ შეხვდა ოპოზიციის წარმომადგენლებს. იმ თავითვე ცნობილი იყო, რომ ის ამგვარ შეხვედრას არ გეგმავდა. დღის წესრიგი გდგება გაცილებით უფრო ადრე, ყველა მხარე მიიცის ამის შესახებ და ისევ ქართული ოცნების გასაგონად მინდა თქვა, ეს ჩანერგილი ნაციონალები როყავთ ყველა სამსახურში და ყველა უწყებაში, საგარეოდან საშინაო დამთავრებული და ძალოვანებით, არა? იმიტომაც არა. მაჩორის პარლამენტშიც. და პარლამენტშიც და ეხლა სიას თუ გადახედავთ, იმის თანა ფუნქციონერებს ნახავთ ნაციონალური მოძრაობის დროინდელს, რომ ეხლა ყველა სავლე ვერ ხდება პავლე და ამ შემთხვევაში რაც იყვენ ისე ვის არის. ის არიან. ამდენად ქართულ ოცნებას ბევრი სიურპრიზი ელოდება თავისი საკუთარი პარტიის შიგნითაც და თუ ამას ვერ ხვდებიან, ეს არის კიდევ სერიოზული, ერთი სერიოზული პრობლემა მათთვის. აი წუთნახევარი ქუჩება და აუცილებლად მინდა ვისაუბროთ ძალიან მოკლედ როინ შავაძის საქმეზე, რომლის გადაწყვეტილებაც მიიღო სტრასბურგის სახელმწიფომ სასამართლომ ჩვენი სახელმწიფოს საქართველოს წინააღმდეგ, ხო? გვითხრა სტრასბურგმა, რომ იმ წამებით იყო მოკლული და მიკერძოებული გამოძიება იყო პრინციპში ხელისუფლებამ გამოიძია მისთვის სასურველად და არც გაქცევა იყო, არც ღალატი იყო და მოკლედ არაფერი. აი ამ ერთი კონკრეტული საქმითაც რა უთხრა ქართულ ოცნებას ამ საქმის ასეთი ფორმით დასრულებამ? აი რა უთხრა ქართულ ოცნებას, რომელმაც 8 წელი ხელი არ გაანძრია სამართლიანობის აღსადგენად? ისეთ რა არის, მე დამიწერე და მითქვამს არაერთხელ, რომ თავის დროზე სახალხო დამცველი რო ვიყავი, უკვე მაშინ გამიჩნდა ეს იმედგაცრუება სტრასბურგის ადამიანის უფლებათა სასამართლოს მიმართ. რატო? იმიტომ რომ ჯერ ეს ერთი ბევრი წელი უნდა ელოდოს ადამიანი მის საქმეზე გადაწყვეტ, ჯერ ხო წარმოებაში მიიღებათ საკმაოდ რთული პროცედურა, შემდეგ განხილვას და პასუხს. ახლა ესეთ რა არის, 40000 ევრო, რომელიც მაგალითად შეიძლება დააკესრა სახელმწიფოს როინ შავაძის ოჯახის სასარგებლოდ, განა ეს მისი სიცოცხლის თანაზომადია? ან საერთოდ ადამიანის სიცოცხლე შეიძლება რაიმე თანხით შეაფასო? მე მესმის, რომ ესეთი პირობითი იურიდიული გამოსავალია. ეხლა რაც შეეხება იმას, თუ რა უთხრა ამით ქართულ ოცნებას, კი არა, ქართულ სახელმწიფოს უთხრა, რომ შენ მოქალაქის სიცოცხლე როცა ხელყოს, წამებით მოკლეს ადამიანი, მოგონილი ცრუ ბრალდებებით და აი წლების შემდეგ მოახერხე მე მხოლოდ რომ
დამეყენებინა განაჩენი ამ საქმეზე და შენ ახლა თან ხას იხდი, ეს არ არის სამართალი. სამართალი არის, როდესაც დამნაშავე ისჯება ადეკვატურად, სამართალია, როცა შეიცვალა ხო ხელისუფლება, მოვიდა ქართული ოცნება და ნაციონალური მოძრაობის დაშავებული, მათ შორის აი ამ საქმის და სხვა საქმეების. აი იმ დამშავებლების მიმართ არაფერი, არავითარი სამართალი არ აღასრულა. ეს არის ყველაზე დიდი ბრალეულობა ქართული ოცნების ხელისუფლების. ეს არის ხო ძირს უთხრის ქართულ სახელმწიფოს, სხვა არაფერი. მადლობა.